მოგესალმებით მეგობრებო, მე მისტერ დარჯო გახლავართ. დაგიბრუნდით დიდი ხნის შემდეგ ისევ ვლოგით და ეხა ვიმყოფები მარტვილის მონასტერში, დაგათვალიერებინებთ აი ამ ძალიან ლამაზ ადგილს და დამერწმუნეთ მისი ნახვა თქვენი თვალითაც მოგინდებათ, ვისაც ნანახი გაქვთ. ალბათ დამეთანხმებით, რომ ძალიან მაგარი ადგილია და უდიდესი ბედნიერებაა ეს, რო აქ საქართველოს ასეთი ღირსშესანიშნაობა. ახლა კი წავედით და ნახოთ, როგორი ადგილია ეს, ვინც არიცით. უხსოვარი დროიდან ჭყონდიდი წარმართული რელიგიური ცენტრი იყო. მაღალ ბორცვზე იდგა ბომონი ჭყონის უზარმაზარი ხე. იგი წარმოადგენდა ნაყოფიერების, გამრავლებისა და ოჯახის კეთილდღეობის ფარველ კაპუნიას წარმართულ სალოცავს, რომელსაც ადგილობრივი მოსახლეობა თაყვანს სცემდა. აქაური ქურუმები, ჭყოინდარები კი ჩვილებს სწირავდნენ. პირველი ეკლესია სწორედ აქ მდებარე მუხის ადგილას აშენებულა. თარიღი უცნობია. ანდრია პირველწოდებულის სახელზე, რომელმაც სამეგრელოში ქრისტიანობა იქადაგა. მე-7 საუკუნეში აშენდა მარტვილ ჭყონდიდის ტაძარი, რომლის ტრაპეზი დაფოლულ სიწმინდეს მოჭრილი მუხის ფესვებს დაეფუძნა. ტაძარი თავდაპირველად ჯვრის ტიპის ნაგებობა ყოფილა. თურქ არაბთა შემოსევებმა ძლიერ დააზიანა იგი. მე-10 საუკუნეში გიორგი მეორემ ხელახლა საფუძვლიანად შეაკეთა იგი. სავარაუდოდ ამის გამო მიაწერეს ქართლის ცხოვრება გიორგის მარტვილის ეკლესიის აღშენებას. მეგობრებო, დამიჯერეთ, რომ ნახოთ, აი მართლა ძალიან კაი ადგილია. შევეცდები დაგათვალიერებინოთ, ტურისტები ძალიან ბევრი არიან და ადგილობრივი მაცხოვრებლებიც. გიორგი მეფემ ტაძარი საეპისკოპოსო კათედრად გამოაცხადა. ტაძრის ჯვრის ტოტები მოშალეს და მოუშენეს ეკუდერები. ტაძარს შერჩა სახელი მარტვილი, ეპისკოპოსებს კი ჭყონდიდელები ეწოდათ. მეგობრებო, ეს არის ძველი საგებაგირო, რომელიც მუშაობს და აქედან პირდაპირ მარტვილის ცენტრში შეგიძლიათ ჩახვიდეთ. და ასევე შეგიძლიათ მარტვილის ცენტრიდან ახეთ ამოხვიდეთ, ძალიან მარტივია, ძალიან სასიამოვნოა. ბუნება არა მარტო, ნახეთ. მარტო ახალობა რა არის, ბუნება. შეხედეთ. აი, საბაგიროც დაიწერა. მე-10 საუკუნეში აქ მოღვაწეობდა იოანე მინჩხი, ჰიმნოგრაფი. ბაგრატ მე-4 ჭყონდიდის სამოღვაწეო კათედრად მიუჩინა გიორგი მთაწმინდელს. ქართლის ცხოვრების მიხედვით ბაგრატ მე-4 მარტვილის მონასტერშია დამარხული. მონასტერში იყო კრიპტერია, გადამწერ ბერთა სამყოფი, ითარგმნებოდა წიგნები, იქმნებოდა ორიგინალური ნაწარმოებები. მე-10 საუკუნეში აფხაზთა მეფის გიორგი მეორის დროს ეკლესია საფუძვლიანად გადააკეთეს. დაუმატეს გარე კედლები, ამოიყვანეს ახალი გუმბათის ყელი, ამიტომ იგი გარედან აღარ მოგვაგონებს ჯვრის ტიპის ძეგლს. დასავლეთის ეგვტერიც ასევე მე-10 საუკუნისა. ინტერიერი სხვადასხვა დროს მე-16, მე-17 საუკუნეში არის მოხატული. ტაძარში შემორჩენილია მე-14, მე-16 და მე-17 საუკუნის ფრესკები. მისი მშვენება საკურთხევლის კონქში წარმოდგენილი მარტვილის ღვთისმშობელი. ტაძრის გვერდით დგას ცირე ორსართულიანი ეკლესია, დაახლოებით მე-10 საუკუნეშია აშენებული.
ჯერ ეს ყველაფერი არ არის მეგობრებო. დამიჯერეთ, თვითონ ტაძარი არ გინახავთ. ჯერ არავსულავ ტაძრამდე და თვითონ ეს რა ასი ლამაზისა მაგი ხომ წარმოუდგენელია. მეგობრებო, ვართ მონასტრის ეზოში, რაც უდიდესი სილამაზეა, ვერც წარმოიდგენთ და შევეცდები კიდე ახლოს და გათვალიერებინოთ ყველაფერი. მართლა გითხრათ მეგობრებო, არ მახსოვს ეს მონასტერი როდის აშენეს, ალბათ როგორც მე მახსოვს, სავარაუდოდ ვწდები, ეს არის მესამე მეოთხე საუკუნე. აუცილებლად გადავამოწმებ ამ ინფორმაციას და გეტყვით ზუსტ პასუხს. მანამდე კი მინდა განახოთ ჭა, რომელიც რა ვიცი, ალბათ ძირი არა აქვს და ცოტა მეშინია, რომ არ ჩამივარდეს კამერა და რაღაცეები, მაგრამ მაინც უნდა განახოთ, იმიტომ რომ ძალიან მაგარი რაღაცა არის ეს ჭა. ახეთ ყველანაირი ხელი უნდა მოკიდანოს, რომ არ შემეშინდეს, არ ჩამივარდეს. აი ნახეთ რამ სიღრმეა, არ ვიცი ჩანს თუ არა ძირი. მე ვერ ხედავ აქეთ მაგალითად. ეს წამი რაღაც სხვა ატრიბუტიკები დავდო. მოკლედ როგორც ახლა მითხრეს, ეს აქ ხუნდებს აგდებენ მარტო, ეს არ ვიცოდი აქამდე. აი გონი ძირიც დავაფიქსირე და ნუ სრულის იფიქრებენ ხომ ერთ დიდებულო რამ ხელა. ამხელა სიღრმეა ეს რა არის. მოკლედ ეხა ჩავაგდებ ხურდას, აი დაბა 100,000 გამოწერი YouTube-ზე რაც თამარია პირველი. ხმას გაგაგონებთ აუცილებლად. აბა სრულები ჩაფიქრების დროა. მიდია ხმას გაიგონებთ. წავიდა. აი ეხა ჩავარდა. ხმა საკმაოდ გვიან იყო, ვიდრე უნდა ყოფილიყო ზოგადად. აი, ხა მონასტერთან ახეთ ახლოს ვიცი. აშენების, აი ეკლესიის დაარსების პირველივე დღიდან აქა. თუ არ ვწდები. როგორ აშენ მითხრეს და იმედი არ მატყუებენ. აი, ესეთი ლამაზისა, მარტვილის მონასტრის ეკლესია. ნახეთ რა ლამაზია. ეხა მინდა შიგნით შესვლა, მაგრამ შიგნით არ გადავიღებ, არ შეიძლება ზოგადად ეკლესიაში გადაღება. არ მიმაჩნია მიზანშეწონილად. შიგნით უფრო ლამაზი არის, ხალხი დამიჯერეთ. და კიდე დაგათვალიერებინებთ, ძალიან კაი ხეც როგორც კი გამოვალ. მოკლედ, ეხა გამოვედი. შიგნით არ მინდოდა გადაღება, იმიტომ რომ ზოგადად არ მიმაჩნია მიზანშეწონილად, როცა აი არც კარგად არ მიმაჩნია, რომ აი შიგნით ეკლესიაში იღებენ ხოლმე ვიდეოებს. ხო, აი ხარ არ მომეწონა პირველ რიგში მარტვილის მონასტერში სამწუხაროდ ასეთი რაღაცა დავაფიქსირე. დანთებულ სანთელს აქრობდა, არ ვიცი რა ქვია მას, მესანთლე ასე ვთქვათ. დანთებულ სანთელს აქრობდა, აძრობდა და მყრიდა ამ სანთელს და ეს არის ძალიან დიდი უპატივცემულობა იმ ადამიანების მიმართ, ვინც მოდიან ეკლესიაში და ხოვენ უფალს დახმარებას, შენდობას, პატიებას და სხვა რაღაცებს. ეს არ შეიძლება ჩემ დანთებულ სანთელს, რომ შენ პატივს არჩემს. თან იმდენი ხალხიც არა მარტვილის აი ამ მონასტერში, რომ აი სანთლები აი ვერ დაანთოს ვერავინან რაღაცა და ერთი სანთელის დაწვას მაქსიმუმ სჭირდება იმ ათეთრიანებს, რასაც ზოგადად ყველა ყიდლობთ, რაც ენთო იმ მომენტში. 8 წუთი, 7 წუთი, ა,
ა გასკდეს 10 წუთი მეტი არა. ეს არის უპატივცემულობა. იმედია ეს არა მარტო მარტვილის მონასტერში, არამედ ძალიან ბევრი ეკლესიაში ხდება და ასე არ უნდა ხდებოდეს მეგობრებო. არგით, ახლა განახეთ კიდევ ძალიან ბევრ სილამაზეს. კვეთები როგორი სილამაზეა, აი გავჩუმდები და ცოტა ხანი მოусმინეთ აი ამ ხმას. ეს ბუნებაში დიდი სიამოვნები თავდგებოდი და დავიძინებდი და 1-2 დღე არ გავიღვიძებდი. ნეთ კაია. აი რაღაცებია. ასე დამოუწდა მენახებინა, აქ არის დაასაფლავებული არაერთი ცნობილი მეფე, ასე რომ თქვა მთავარსარდალი. მენახე სასაფლავები ჩიგნით ეკლესიაშიც არის, მაგრამ არ მიყვარს ხუნი როგორც ვთქვი, არ გადავიღე. არის სასაფლავები მეგობრებო, თუ შეიძლება გამოგ, ძალიან ძველია და არ იკითხება, მაგალითად ეს არის 1828-1910 წელი. მე თუ შევძელი ამოკითხვა. სამწუხაროდ ვერ ამოვიკითხე. ვინ არის აქ დაკრძალული? აი ეს ყველა ძალიან ძველი, ეს ყველაზე ძველია ის იმდენადა. სამწუხაროდ და აი ახლა ნახეთ აქეთ კიდე რამხელა სილამაზეა. აქეთაც. შევწები ეგ მდინარე. აი ახეთ მეგობრებო, რამდენად მაგარი ქვეყანა გვაქვს და არ ვაფასებთ. კიდე სეფის კვერი მოიხსნი პირბადე, შევჭამ უზმოზე ვარ, ეს უზმოზე უნდა მირთვათ. ძალიან მიყვარს. ამ გადავიღოთ სხვა რაღაცა. აი
ჩამოვედით კიბეებიდანაც, აი ამ კიბეებით უნდა ჩამოხვიდეთ თქვენ. რაც ამ ტაძარში მოხვალთ, აი განახერთ აი ამ ადგილიდან უნდა ახვიდეთ. თუ ვინც ვერ ნახეთ და ვერ მიხვდით, ექიდან უნდა ახვიდეთ. ამ უკაცრავ ჩემოქანა კიბეებიდან უნდა ჩამოხვიდეთ. მოკლედ მოვედით ჩემანქანამდე და დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყურადღებისათვის. სულ მალე შევეცდები რომ გადავიყო ახალი ვლოგი კიდე სადმე. სამწუხაროდ მარტვილში მეტს ვერ ვახერხებ ამ პერიოდში და იმედი მაქვს ძალიან მალე აქაც რაღაც საინტერესოს გადავიღებ. გამოიწერეთ მეგობრებო ჩვენი არხი, გააქტიურეთ ზარიზღილაკი. აუცილებლად დაიდება შემეცნებითი ვიდეოები, საშიში ვიდეოები, ასევე თამაშები და ნახოთ. თქვენი იმედი მაქვს მოკლედ. შეგეწიოთ უფლის მადლი. ბედნიერ დღეს გისურვებთ, ბედნიერი დღე და წარმატებული დღე გქონოდეთ მუდამ. თუ იმედს გინდათ აქ მოსვლა, აუცილებლად მოდით არ ინანებს. აბა ნახვამდის.